have to go. გამარჯობა საქართველო. ვაშინგტონიდან უკვე ციურიხში ვარ, შვეიცარია. და ვაგრძელებთ ჩვენს ბრძოლას სისტემის წინააღმდეგ. როგორც ხვდებით, მე ყველაფერს ვცდილობ და ყველა ხერხს ვიყენებ, რომ დავაჩქარო პროცესები, თუ რამე პატარა შანსი მაინც რჩება ამისი, თუმცა ნუ თქვენც ხო ნახეთ, რომ გამოხმაურება ნულია. ანუ ყველას პირადი ინტერესები ამოძრავებს. მოკლედ ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი მთავარი პროექტის ლუქსიუმის განვითარებას. ეტაპობრივად გვექნება ინფორმაციები, რატომ შვეიცარიაში ამასაც მოგაწვდით ინფორმაციას და ვნახოთ რა იქნება ხვალ ეგ. სულ რამოდენიმე საათის წინ ჩამოვედი და უკვე ჯიმში ვარ და ვემზადები შეხვედრა მაქვს დღეს. აქ არის ღამის 2 საათი და ვემზადები შეხვედრისთვის, რომელიც იქნება 11-ზე.